არა ვისამ ვჭკივდები. ზლატა. ზლატა გააღე კარი, ძალიან გთხოვ. მე შენზე ძალიან ვღირავ, რა მოხდა? ბოგდან, ტაპი, არაფერი არ გესმის, დამანერდე თავი. მაგრამ შენ ტირი, მე მესმის, რატომ ტირი? ზლატა გააღე კარი, ვილაპარაკოთ, დამშვიდდი. არ ვტირი, დამანერდე თავი, კარგად ვარ. მგონია სულელი ვარ, მესმის რომ ტირი, გააღე კარი. შენ უკვე დატბორე ოთახი ცრემლებით. წამი ბოგდან, ახლა არ მინდა ლაპარაკი. რა უნდა გავაკეთო, რა უნდა გავაკეთო? ჩემი მეგობარია, მას დახმარება სჭირდება. რაღაც უნდა მოვიფიქრო. ნიკოლს დავურეკავ, მან ზუსტად იცის რა უნდა გააკეთოს ამ დროს. ნიკოლ, შენი დახმარება მჭირდება. გამარჯობა ბოგდან. ზლატა მთელი დღეა ტირის. წარმოდგენა არ მაქვს რა გავაკეთო. კარგი ბოგდან, რაც თუ არია, პანიკაში ნუ ჩავარდები, ნუ დატოვებ მას მარტო. ხარი დაუჭირე და ყველაფერი კარგად იქნება, დარწმუნებული ვარ. კარგი, გავიგე, ნახვამდის. მას შემდეგ რაც ნიკოლი წავიდა, ჩემ პრობლემები დაგვეწყო ჯანდაბ. ხალხო, თქვენ იცით სად წავიდა ნიკოლი? ის იყო ჩვენთან და ერთ წამში გაუჩინარდა. და ის ახლა სხვა ქვეყანაშია, ჩვენგან ძალიან შორს არის. როგორ ფიქრობთ, რომელ ქვეყანაში და რომელ ქალაქშია? თუ თქვენ გაქვთ რა იდეა, დაწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს ვინ გამოიცნობთ. არ მესმის ამ გოგოების, როგორ გავუკლავდეთ მათ? მაგალითად, სურს დაეყვარო მათ, იწვის მისი ტირილი. თქვენ ნამდვილად გსურთ მისი ცხოვრების გაუმჯობესება და ისე ამბობთ წადი. რატომ ხდება ასე? ისეთი შეგრძნება თითქოს გოგოები სხვა პლანეტიდან ჩამოვიდნენ. ვგრძნობ, რომ მე თვითონ ვერ გამოვკლავდები ამას, გოგო მჭირდება დახმარებისთვის. გამარჯობა სენია, შეგიძლია მოხვიდე? ხო, ზლატას მხარდაჭერა სჭირდება. მოდი ყველაფერს გეტყვი. 3 2 1 0, თქვენ მის ნიკოლის არხზე ხართ. ჯგუფ რომ ვიდეო 10 შევდიანად დაიწყო, მაგრამ შეყვარებულობამ მიმატოვა. კარგი ურთიერთობა გქონდა, ვერც კი წარმოვიდგენდი რომ ეს მოხდებოდა, მაგრამ ძალიან ცუდად მოიქცა, ძალიან ცუდი რამ გააკეთა. ვერ გეტყვით რა გააკეთა, მაგრამ ახლა ძალიან მარტო სული ვარ. მე ის ძალიან მომწონდა, მაგრამ გული ძალიან მათქინა. ვიცოდი რომ შეყვარება ცუდი იდეა იყო. ო, სნეჟა, როგორც იქნა მოხვედი? გამარჯობა. ბოგდან, რა მოხდა? მოკლედ, ყველაზე საშინელი რამ მოხდა. წავიდეთ და გეტყვი. გაჩუმდი, გაჩუმდი. აიღე კუთვნილი და მოდი. ბოგდან, შეგიძლია მითხრა რა მოხდა? სნეჟა, შენი დახმარება მჭირდება. ზლატა მთელი დღეა ტირის, უბრალოდ არც კი ვიცი რა გავაკეთო. ცადე მასთან საუბარი ან რაიმეს გაკეთება? კი, ვცადე მასთან საუბარი, მას არ სურს ჩემი ნახვა, მუდმივად ამბობს რომ კარგად არის, მაგრამ ტირილი მესმის. და გული მტკივა. ვა. მგონი ვიცი რაშიცაა საქმე. რა? დარჩი აქ, ახლავე გავიგებ. ვიცოდი რომ გოგოებს ერთმანეთის უკეთ ესმით, იმიტომ რომ მე ვერაფერიც ვერ გავიგე. ვინ არის? არავის ნახვა არ მინდა. ბოგდანი არ არის, მე ვარ სნეჟა დავაღე კარი. სნეჟა, აქ რას აკეთებ? უკან ადამიანი გადამითხრა რომ ცუდად ხარ, ვიცი რაც ხდება. შენ არაფერი არ იცი, არავინ არაფერი არ იცით. ზლატა, მოდი არ ინერვიულო, ის შენ არ გიმსახურებს. ეთყობა იცი რაშიცაა საქმე. არ ინერვიულო ჩემო ძვირფასო, ყველაფერი კარგად იქნება. ახლა გგონია რომ ყველაფერი ცუდადაა. სინამდვილეში ყველაფერი კარგადაა. არ ინერვიულო. მოდი დაბლა ჩავიდეთ, ბოგდანი ძალიან ღელავს. კარგი, წავიდეთ. ჩემო საყვარელო გამომწერებო, სანამ სნეჟა ზლატას ამშვიდებს, მე თქვენ დაგელაპარაკებით. ძალიან მაგარი ჩელენჯი მაქვს თქვენთვის. არხი უნდა გამოიწეროთ მაშინ, როცა მე კიბორდს ხოლას ვიქნები. გამართლა ძალიან გამიჭირდება და ვნახოთ მოახერხებთ თუ არა ამ ხნის განმავლობაში გამოწერას. კარგი, წავედით. მიდი დააჭირეთ გამოწერის გულებს თითი, კიბორდს პოზას ვიკავებ. მიდი დააკლიკე. ძალიან რთულია, ოღონდ შენი გამოწერის გულისთვის ცოტას კიდე ვიზამ. მიდი გააკეთე, ახლავე, მიდი, მიდი, უკვე გამოიწერე? მიდი. იმედია რომ გავუკლავდით გამოწვევას. თუ გაუკლავდით, ეს ნიშნავს, რომ ძალიან სწრაფი ხართ. ხო, რა რთული იყო ამ პოზის შენარჩუნება. იმედია გამოიწერეთ. დაწერეთ კომენტარებში თუ მოახერხეთ გამოწერა. ყველა მიყვარხართ. ო, დაბლა ჩამოდიენ. ეი, მოდით აქ, აბა რა მოხდა? შეყვარებულმა მიატოვა. რა? როგორ გაბედა იმ ნაძირალამ? მე მას მოკლავ. და რა თქვა, რა გააკეთა? ახლა უკვე არა უშავს ბოგდან, ვის გააინტერესებს? ო, ის არის, მე ვაპირებ სახეში მივაკუო, როცა მას შევხვდები. მე რომ მის ადგილას ვიყო მოგერიდებოდი. კარგი დამშვიდით. მან უბრალოდ ძალიან ცუდი რაღაც გამიკეთა. მითხარი, რა გააკეთა? ბოგდან, ახლა არ მსურს ამაზე ლაპარაკი. მოგვიანებით გეტყვი, მაგრამ ძალიან საშინელი რაღაც მოხდა. შენ იცი რომ ჩვენ შენი მეგობრები ვართ. ყოველთვის დაგიჭერთ მხარს. მოდი, ჯობია მოვიფიქროთ როგორ გავხალისდეთ. ჩვენ უნდა მოვდუნდეთ და სხვა ნომე გავაკეთოთ. რაღაც სახალისო. ხო, კარგი იდეაა. მოდი რაღაც გეგმა შევადგინოთ. მე არაფერი არ მინდა. კარგი რა ძვირფასო. ბოგდან, შენ აშკარად არ იცი გოგოებთან საუბარი. გოგოები არ მჭირდება, მე მყავს ჩემი მეგობრები და სულ ესა. კარგი, მე გავაზრდ ჩელენჯს. ჩელენჯს? ბოგდან, ეს ახლა სრულიად შეუსაბამოა. მე ახლა შენ გაგამხიარულებ და თუ ოდნავ მაინც გაიღიმებ, ჩვენთან ერთად გაერთობი. და თუ ვერ გაიღიმებ, შეგიძლია გაჩერდე და ტირილი. კარგი ბოგდან, არაა პრობლემა. დარწმუნებული ხარ ბოგდან? დარწმუნებული ვარ, ყოველთვის დარწმუნებული ვარ. კარგი, უნდა გამორთო ტელევიზორი, რათა ყურადღება არ მიიპყროს და დავიწყოთ. ბოგდან, ესე მგონია რომ ყველაფერს გაავუარ ესე. ბოგდან, ბოდიში, მაგრამ მეც ასე მგონია. ყველაფერი კარგად იქნება. გაგეღიმა, ახლა კი ნამდვილად წააგებ. <laughs> კარგი ბოგდან, შენ გაიმარჯვე. ყოველთვის მაუცებ შენი მხატვრული ტემპერამენტით. ეს! ამოგვივიდა! მოდით გავერთოთ! ჩვენ შენი ნაცრისფერი და დაღლილი სახე უნდა შევცვალოთ. მოდი ვნახოთ რა ტანსაცმელი გაქვს. არ ვიცი, მე ეს მომწონს. ასე სიარული არ შეიძლება, რაღაც უფრო ნათელი უნდა გეცვალს, ბედნიერი უნდა იყო. ვცადოთ. მაგარია, წადი გამოიწვერი ტანსაცმელი, ჩვენ შევაფასებთ. კარგი, ცუდი არ არის, მაგრამ უკეთესიც შეიძლება. ვა, მის სამყარო ხარ თუ რა? ვა, ახლა ბევრად უკეთესია, მაგრამ უკეთესი გვინდა. შემდეგი. ვაუ! ეს რა განსაცვიფრებელი სილამაზეა! მაგარია, სხვა ტანსაცმელიც გაქვს? აუ! ამაზე რას იტყვით? ვაუ, ის ბიჭი ნამდვილად სულელია შენი დაკარგვის გამო. ვა, ნარინჯისფერი როგორ გიხდება, მაგრამ შენი სახე? რა სჭირს ჩემ სახეს? აბა, როგორ გითხრა, ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს ძაღლების ხოვამ გადაგირბინა. მათი თათები სუფთა არ იყო. შეურაცხყოფას ვაყენებ? არა, უბრალოდ ცოტა მაკიაჟი უნდა გაისწორო. ბოგდან არ გაუშვა. მოიცადე, მოიცადე, რას აკეთებ? ბოგდან გთხოვ, გამიშვი. გთხოვთ! საკმარისია. არასოდეს მინახავს ადამიანი, ვისაც ასე არ უნდა გალამაზება. არ ინერვიულო, ახლა ლამაზი იქნები, ახალ შეყვარებულს გიპოვით. არავინ მჭირდება. ასე ჯობია? ახლა ბევრად უკეთესია. მაშინ რატომ იყავი წინააღმდეგი? უბრალოდ არ მინდოდა. მაოცებ. ვერასოდეს დავუგებ გოგოებს. ყველაფერი საუკეთესო გინდა მათთვის, ისინი კი ბიჭები კიდევ უფრო უარესი ხართ. კარგი, ახლა ტინდერში ახალი ბიჭი უნდა მოვძებნოთ ჩვენთვის. არ მინდა. ბიჭის დავიწყების საუკეთესო გზა ახლის პოვნაა. ისე როგორი ბიჭები მოგწონთ? ისე მე BTS-ის მომღერალი ტეიტონ ჯუნგკუკი მომწონს. აა, სად გონია კორეელ ბიჭს რომ იპოვით? სერიოზულად ამბობ? ბოლო ბიჭი კორეელი არ იყო და ყველაფერი ჩუდად დამთავრდა. გახსენი ტინდერი, მოდი ვიპოვოთ. არაა კორეელი, არაა კორეელი, არაა კორეელი, არც ის არაა. კორეელი. იეს! ჩვენ ის ვიპოვეთ! მოიცა, არ არის კორეელი, მზეზე დაჭკნა უბრალოდ. არაა კორეელი, არაა კორეელი, არაა კორეელი, არაა კორეელი, არაა კორეელი, არაა კორეელი, არც ის არაა. არაა კორეელი, არაა კორეელი. მოიცა, მე მაქვს იდეა. სად მიდიხარ? მალე დაბრუნდები. მე კორეელი ვარ, მე. ბოგდან, ამ ყველაფერს აზრი არ აქვს. კარგი, გასაგებია. კორეელები ძალიან კარგები არიან, მაგრამ მე მაინც ჩემი ყოფილი მენატრება. მოდი აქ. მე მაქვს იდეა. რა იდეა? ერთი ძლიერი ემოციისგან თავის დასაღწევად საჭიროა სხვა ძლიერი ემოცია. კარგი, რა გეგმა გვაქვს? უბრალოდ დამიჯერე. ვფიქრობ, რომ ზლატას ცოტა რომანტიკა სჭირდება, მისი გული უნდა დადნეს და ასე მოწონილი არ უნდა იყოს. გადავწყვიტე მისთვის ნამდვილი რომანტიკული საღამო მოვაწყო. სანთლები დაგვჭირდება, ყველა გოგონას უყვარს სანთლები. და დღეს მოვამზადებ ასევე რომანტიკულ ვახშამსაც. შენ გჭირდება ეს პომიდორი, ხახვი, კეჩუპი, ყველი და ძეხვი. ახლა ჩვენ მოვამზადებთ ყველაზე რომანტიკულ ვახშამს, ყველაზე რომანტიკული პიცით მსოფლიოში. ბოგდან, რა არის შენი გეგმა? აი მე მოვამზადე პიცა, ვიყიდე სანთლები და წვენი. მოვაწყობთ რომანტიკული საღამოთათვის. მოდი დამეხმარე სუფრის გაშლაში სწრაფად. კარგი, რა გინდა რომ გავაკეთო? აი ასანთი, გამორთე შუქი. კარგი. ყველაზე მნიშვნელოვანი და რომანტიკული სანთლებია. ბოლოს დარჩა წვენი. ზლატა, ჩვენ შენთვის სიურპრიზი გვაქვს. დახუჭე თვალები, წამო ჩვენთან. სად მიყავართ? რა ხდება? სად მიდივართ? უბრალოდ დარწმუნდით რომ თავს არაფერს არ მივარტყამ. თუ იმ იდიოტს დაურეკეთ, მე არ მინდა მასთან ლაპარაკი. არ ვიცი, იდიოტი ვინ გგონია. აჰა, ჯანტოკი. კარგი, ცოტა ხანი მარტო დაგტოვე. იცი ძვირფასო ჯანკუკ, დიდი ხანია ვუსმენ BTS. შენ ჯგუფში ჩემი ფავორიტი ხარ და ტექიონი. შემიძლია სამუდამოდ მიყვარდე. ყველაზე სიმპათიური ხარ, ძალიან მიხარია რომ პაემანზე ვართ. იცი მეც მქონდა პაემნები, ბოდიში შენთან არა. ისე ძალიან მენატრება. რა ხდება? რატომ ტირი? ზლატა! ისევ ჩემი ყოფილი გამახსენდა. ჯანდაბა, მე კიდევ ერთი იდეა მაქვს. მოდი სპორტ დარბაზში წავიყვანოთ. სპორტი გასამხიარულებლად საუკეთესო საშუალებაა. გეთანხმები. და რა გინდა რომ გავაკეთო? დავკავდეთ სპორტით. არაფრის გაკეთება არ მინდა, ტირილი მინდა, სევდიანი სერიალების ყურება მინდა, დამანებე თავი. არა, არ მოგცემ ტირილის უფლებას. დიახ, ჩვენ ამას ნამდვილად არ გავაკეთებთ. მიდი! მიდი! თავს უკეთ გრძნობ? ხუმრობ? ძალიან რთულია. ისე არც ისე რთულია. მეტი ვარჯიში გვჭირდება, აიღე ჰანტელი მეორეც. არა. კიდევ, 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 კიდევ ერთი, მიდი. ეს ორი. სულ ესაა. ახლა უკან გრძნობ და? არა. სხვა ვარჯიშზე გადავიდეთ. მიდი. მიდი, შენ ამას შეძლებ. საკმარისია, ჩამოიყვანე. ჩამომიყვანე. კარგი, როგორ გრძნობ თავს? რაიმეს ცუდად ხომ არ გვეტყვი? რას სულელურს, რას ლაპარაკობ? რამე ყოფილთან დაბრუნების შესახებ და რომ გენატრება ის. გრძნობ რომ სიკვდილი მინდა, რა არის ყოფილი? თერაპია მუშაობს. მაშინ კიდევ ერთი ვარჯიში. არა! მიდი, ზლატა, მიდი, მიდი, მიდი! კიდევ გინდა ბიჭთან ერთად ყოფნა? და საუკეთესო მეგობრები შენთან არიან. მეგობრებო, მადლობა ჩემზე ზრუნვისთვის. დიდი მადლობა რომ მზად ხართ დამეხმაროთ, მაგრამ გული მაინც ტკივა. იქნებ გვითხრა რა მოხდა. ალბათ დროთა განმავლობაში სიმართლე გაირკვევა. ძალიან გვიყვარხარ. მეც მიყვარხართ. მეგობრებო, მე მართლა მიმატოვა შეყვარებულმა, მართალი გითხრათ, ძალიან მეწყინა. ოდესმე ვინმე გყვარებიათ? დაწერეთ კომენტარებში. აუცილებლად წავიკითხავ ყველა კომენტარს და ვნახავ რამდენ ადამიანს ესმის ჩემი. ახლა ვერ გეტყვით დაშორების მიზეზს, მაგრამ მოგვიანებით გაგიზიარებთ. კარგი, 3 2 1 0, თქვენ მისტიკური სახლზე იყავით. მადლობა მხარდაჭერისთვის.